მოგესალმებით YouTube მაყურებლებო და დადგა ის სანატრელი დრო. დადგა ის სანატრელი დრო 20:25, როგორც იქნა, გადავედით 20:25-ში და როგორც წელი ახალი, ასევე ჩვენ გვაქვს ახალი გადაცემა. მოკლედ, გადაცემა გადავწყვიტეთ, რომ კონტენტი მოვიპაროთ. ოღონდ ვისგან ვითხოვთ. ხო, ვისგან ვიპაროთ არ ვიცით. ვითხოვთ. Equal 3, სტოპი ცოტი, this is ხარაშო თუ კი ბატონო. მე ის არის, რა ქვია, ლიბერტარიანელი ვარ და ინტელექტუალურ საკუთრებას არ ვაღიარებ, შესაბამისად არ მაინტერესებს მოპარვა. მე სოციალისტი გახლავართ და ჩემი აზრით საკუთრება ყველასია. მოკლედ, რადგან გადაცემა ახალია, რადგან მაყურებელიც ბევრიც არა გვყავს, ვიდეოები არც არავის არ გამოუგზავნია და ჩვენით რაღაცები ავარჩიეთ. და წავიდა პირველი ვიდეო. А сейчас мы проверим, действительно ли хлороформ усыпляет человека, как в фильмах. Не повторяйте этого дома. Вот, смочили тряпочку. Да вот, видите, ничего. ეხა მე თქვენ გაჩვენებთ ხაშურის ლიმონადი რო დალიოთ, არაფერი არ მოგივართ. აი, აი. ესე იგი, მე მინდა შევამოწმო, თუ დალებთ ერთ ბოთლ ღვინოს, არაფერი მოგივათ. ესე იგი, არ გაიმეოროთ ეს სახლში ძალიან, ესე იგი, ძალიან საშიშია. აი, შევამოწმოთ. აი! ჩვენ გვინდა დავამტკიცოთ, რომ ევროპაში ყოფნით პიდარასტები ვერ გახდებით და ამისთვის სპეციალურად ჩამოვედით ევროპაში. თქვენი დედა კი მოვტყათ მე. შემდეგი ვიდეო აგვიტირთეს აიწუნსზე. აიწუნსზე ატირთეს კრის წილაბაძემ. მონეტიზებული მსოფლიოს ყველა მარკეტზე ვყიდი ჩემს სიმღერებს. iTunes-ი, ნუ მტკვარჩა არ დავიწყებ. ამასობაში ქონდა ნინოს მუსიკები iTunes-ზე ქონდა. ორი კაცი დაწა ღვერი წევდა, წევდა. წევდა. თქვენ მუსიკები სადა გაქვთ? მე მუსიკები მაქვს iTunes-ზე, YouTube-ზე, ასევე მაქვს მარშრუტკაზე, მარმელადი. მე მაქვს აი მთაზე და. მე მაქვს ყორნები. მე მაქვს გორიდან გორის პირადა. მე მაქვს შიქ ხო არა მაქვს მე. ქალბატონი ნინო ბავშვობიდანვე ძალიან პოპულარული იყო. მისი პირველი ვიდეო გავრცელდა, ესე იგი, მისი პირველი ვიდეო იყო შემეცნებითი. ის აღწერდა თუ როგორ უნდა შეხვიდეთ ჩანგელა გუნგეში. ეს ქალბატონი ნინოა. აქ ლანგ ისა ჩანგელა გუნგე, შემდეგ ვეძებთ ლოაც ლანგუე ფაილ, ამას ვაჭერთ და შემდეგ ვიდეო. მე ვიცი რაც ხდება აქ. მე არ ვიცი რა ხდება. А что вы делаете? Я это читала დაუჯდომელი წმინდა პუტინა. ნისიძია შივში. და. ნისიძიაშ. მე ვიცი ეს ქალი რას აკეთებს. რას აკეთებს? ეს ხო რუსული ეკლესიის ვიდეოა? კი. უკრაინული დრონები მოფრინავენ და იცილებს ესე. იცილებს, ხო. ჯარში არის სპეციალური წვრთნები რუსეთში. აი აქ ეხლა ნახეთ. შემდეგი ჩვენი ვიდეო იქნება, რაზე იქნება შემდეგი ვიდეო? სიმღერაზე და ინგლისურ ენაზე. შემდეგი ჩვენი ვიდეო იქნება სუპერსტარებზე. Believe love for love. I can feel something December say I really don't think you're strong enough, no. აბიუგუ დუგუ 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 დუგუ. Baby, if you give it to me, I give it to you. I know what you want, you know I got. Baby, if you give it to me, I give it to you. I know what you want. აბლონის მატები. აბლონის მატები. ეს მე არ ვგავარ ბასტა რაიმს, ბასტა რაიმს. ბასტა რაიმს მგავს მგავს მე. უკაცრავად უკაცრავად თქვენც ნინო ჩხეიძესავით აი წუნსზე გაქვთ მუსიკები? მე უფრო მარმელადი. შემდეგი ვიდეო. რა ვჭამოთ? ჯიგრის ყავრუმა თუ ხფოს წვნიანი. ჩახოხბილი თუ ტაბაკა საწემლიანი. ჩაქაფული ბატკანი თუ წვადი ცვრიანი. თუ ჩაშუშული ვარიები ისვრიმიანი. ჩაქინძული გნომ კაკაბის გუნებაზე ვარ. კარტოფილი ფრი კეტჩუპიანი. ბიგ მაკი ორ კოტლეტიანი. ორ კოტლეტიანი. ქათმისა ნაგეტსი მრავალბრთიანი. ჩიზბურგერი დამატებით სოუსიანი. საქონლის სტეიკი ზედ სოუსიანი. ტომაჰავკ შავპილპილიანი. ესე იგი, ესე უნდა გაკეთოთ. შქმერული კარგქათმიანი. ხინკალი 24 ნაოჭიანი. პივა ალკოჰოლიანი. პივა ალკოჰოლიანი. თევზი ფხიანი. წვადი ცვრიანი. ხინკალი წვნიანი. მომშივდა დედა. რა ვჭამოთ? კარტოფილი ფრი კეტჩუპიანი. ქათმისა ნაგეტსი მრავალბრთიანი. ჩიზბურგერი დამატებით სოუსიანი. საქონლის სტეიკი ზედ სოუსიანი. წვადი ცვრიანი. ხინკალი წვნიანი. გუნებაზე ვარ. მოკლედ, ვიდეო თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ, დაასაბსკრაიბეთ და აუცილებლად გამოგვიგზავნეთ ვიდეოები Facebook-ის გვერდზე. ჯერჯერობით აქ ავე მუსაიფი გვქვია, იქ მუსაიფი, იმიტომ რომ Facebook-ი რატომღაც არ გვიცვლის სახელს. აბა, წავედით ჩვენ, გამოგვიწერეთ კიდე რა უნდა ქნან? წავედით.